მე ვზივარ, ბენზემას ადგილზე ვზივარ. თუ ბეილი, აქ ბეილიძის მე მგონი. სუზამენაზე ხო არ ბეილიძის. ზიდანის ადგილზე ვზივარ, რა ვიტყვი. მართლა ზიდანის ადგილზე ვიჯექი. იქ არ დაჟი ზიდანიც რა გამოდი რა კეთში. გამოიწია. ისიც ანახი რა, აი აქ რო ზიხარ და წამოიყვინე და ამას რო ცხოვრებას ამინაში და დაუტე ზამინი. შემოხვიდე რა. სტადიონი არ არის მარტო. აკროზი ხარ და მესი. ცუდი კადრი მესი. აი ლაივი. კაია ლაივი, აი Wi-Fi-ც რო არის კარგი. ხო. ანზორი, გიგი გიყურებს მჭედლის შვილი. ისა. ზიდანის ადგილზე დავიდე. ზიდანი იქით არის. შენ ვის ადგილაზე ხარ? მე ბენზემას ადგილი მაქვს დაკავებული და აქეთ უკან იზის. აი მოვიდა კარვახალი კაი მოდი. ბეილიზის უკან ზამინაზეა და ის ზიდანია. დღეს რა თამაშია მეგობრებო? არა? ვარჯიშია. ზეგარის მადრიდის ატლეტიკო ბილეთები გვაქვს. მადლობა ხალხო, ხატია მადლობა. კაი, ერთი ბილეთები ეწო. ლაიქ და გაიასა. Hola Madridos, Españolos. მეორე ბილეთი? მე მოვტივარ. მეორე ბილეთი. შენ ფლამინგოზე მივიდ. ავედით ხა გასახდელში, მაგა. აი. აი. მე და ანდრიუსას ბილეთი. ოცნება აგვიხდა. 75 ევრო. ხო. აქ ვიყიდეთ გადამყიდველებს, როგორც სადღაც ვიჯდებით, აი იქ. აი ბზივართ, აი. პირველი ტაიმი დამთავრდა, არა? ა კრიშაზე გაქვს ნახითი. სახურავზე გვაქვს ბილეთი, 75 ევროთ მეტი. გამოვიდე გაქვს ნაყიდი ბილეთები ჯიზე. აი იქ ვიყიდეთ. მართლა ვიჯახი. პირველი ტაიმი დამთავრდა, შევიდეთ გასახსნელში. წავედით, აბა. არ გამორთო, გასახსნელში, აი აგაინტერესებს რა ხდება. წავედით. ეხა შევდივართ გასახსნელში. მე ძალიან არ მაინტერესებს, მაგრამ მაინც. აჰა, კაი. მესთან ჩავდივართ გასახსნელში. მესი? რა მესი გოგო. ისიც არ მესი არა ეს. დაგიჭერე. ხო, რა ვიცი, სადაც მივდივართ. ო, მაგარი კადრია ნახ გასა. აი, არბიან ხოლმე, აი განახოლმეს. ესეთ განახოლმეს. ანრი, ყველა შენ გიყო. ბავშვები რო ვიჭირავთ ხოლმე რა. ესეც მინდა რა, ერთსულად გადავიღებ, შენ ლაივი არ გათიშო მაგრამ რა. ერთ წამი ჯიგარო. მოეცმინა. აა ეს არის. არ გათიშო გასახდელში შევიდა. ობზენ. ხო, ხალხი შევაყოვნეთ. აბა ვაიმე. ა? ანუ thank you. ვაიმე. ბიჭო, რა გოლი გაგვიტანა. თავდა კრისტიანო რონალდო. ხო, დიდი ამბავი. აი აქ შეისხა წყალი. აი ბუცებს რო ფერთხავენ ეგ ადგილია რა, გადაიღე ხო ეს ბუცები. აი ბუცებს რო ფერთხავენ ეგ ადგილია. დედა რა საინტერესო. აუ ეს რა არის ბიჭო. ეს რა არის ბიჭო. შენ რა გეგონა ეხა მოოქროვილი იქნებოდა აკაურობა თუ ჩაბრილიანტებული? ესპანო. აუ ბიჭო რა. აქ ნახე ამათ საშხაპეები, სადაც ბანაობენ. კი არის. რა აუ საშხაპეებში რო შევდივარ, და უკულტურო ხალხი ვართ იმდა მუზეუმი. მუზეუმის ხალხი. ყველაფერი რო გვაინტერესებს. ჩაი ჩახჩახა რო ნახო. ой მე კაი ესენი რა გადასახადია. აქ რას აკეთებენ? პისუარებია. აი ეს არის ეს ეგრეთ წოდებული. აქ ბანაობს რონალდო, აქ იბანავა. ჩაი ჩახჩახებს ხომ? ჩაი ჩახჩახ. არა, კი, ნამდვილად. ბანაობა არ შედის მუზეუმის ბილეთში. მუზეუმის ბილეთში. მოდი ბარაში თქვენ შედით აი აქ. აუ, ეს გადამიღე? კი. პირდაპირ. ასეც ვიღებ, ჩიგარო? ვეც მინდა. აი. აქ იღებს ხოლმე სელფს. ეს ხო, ანი არ ვიცი. ვინ სათამაშო? შენ ხო მაინც იცი? ხო, იქ დერე. რეალის მაცივარი წამოიღე. ხალხი დამცინის მესიზე და ვაიმე რა, ძალიან ისეთი რამე ვთქვი? აუ, მივდივარ. ა, თამაშო მოწონე ამდენი გადივა. ეხა გავდივართ, ავტობუსი არის და საკონფერენციო დარბაზია, სადაც შეგვიძლია შევიდეთ. ხო. როგორც თქვი. No, thank you. We have only tickets, okay. აჰა, გამოგვაბუნძულეს. არა, ბიჭო, ასე შეიძლება. აუ, დაასრულე, ეგ ლაივი კარგად, რა გიხვეწები გავა. ხო, აჰა. გაიხარე. გათიშე? არა. არა, აი საკონფერენციო ხო ვთქვი. ეს არის